მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით არხზე ვიდეო lessons. მე ვარ მიშო. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში მე მინდა შევასრულო ჩემი ერთ-ერთი მაყურებლის თხოვნა და გასწავლოთ თუ როგორ შეგვიძლია ძალიან მარტივად ჩვენს კომპიუტერებზე გადმოვწეროთ და დავაყენოთ DirectX 11 და 0. პირველ რიგში უნდა გავხსნათ ბრაუზერი და გადავიდეთ იმ ლინკზე, მეგობრებო, რომელიც მითითებულია ვიდეოს აღწერაში. ამის შემდგომ დავაჭიროთ free download relax. დაველოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი იმისათვის, რომ მოხდეს მთლიანად ამ პროგრამის გადმოწერა. პროგრამა არც თუ ისე პატარაა, მეგობრებო, დაახლოებით 100 მეგაბაიტამდე არის ზომაში. ამ პროგრამას კომპიუტერი იყენებს გრაფიკულ დავალებებთან სამუშაოდ. დავაჭიროთ start download და დავველოდოთ რამოდენიმე წამი იმისათვის, რომ მოხდეს მთლიანად გადმოწერის დაწყება. შემდგომ კი დავველოდოთ უბრალოდ გადმოწერის დამთავრებას. შევინახოთ ჩვენთვის სასურველ გრაფაში ჩვენი DirectX-ის დასაინსტალირებელი ფაილი, მაგალითად იგივე დესკტოპზე. ამის შემდგომ დავაჭიროთ, მეგობრებო, save relax და დავველოდოთ რამოდენიმე წამი, რათა მოხდეს მთლიანად ამ პროგრამის გადმოწერა და შემდგომში უკვე დავიწყებთ მის დაყენებას. როგორც ხედავთ, საკმაოდ სწრაფად ახერხებს ამ შესანიშნავი სერვისიდან ამ პროგრამის გადმოწერას ინტერნეტი, ვინაიდან და რადგანაც ეს არის ოფიციალური სერვისი, მეგობრებო, ფაილჰორსი, სადაც შეგიძლია თქვენ ნახოთ უამრავი საჭირო დრაივერები და ამავდროულად სხვადასხვა სახის პროგრამები თქვენი კომპიუტერებისათვის, როგორც არის ბრაუზერი, ასევე სხვადასხვა გრაფიკული დიზაინისთვის შექმნილი პროგრამები. ხშირ შემთხვევაში ამ საიტზე თქვენ ნახავთ ეგრეთ წოდებულ open source პროგრამებს, ანუ ისეთ პროგრამებს, რომელიც სტანდარტულად არის უფასო. ესეც ასე, როგორც ხედავთ, ფაილი გადმოწერილია. ამის შემდგომ შეგვიძლია უბრალოდ გავთიშოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, ბრაუზერი. ამოვაარქივოთ ფაილი. და დავიწყოთ მისი ინსტალირება. გავხსნათ ფოლდერი და ჩავრთოთ ეგრეთ წოდებული install graph-ა. რომელიც არის მოცემული აი ესეთი პატარა, ასე ვთქვათ, ფანჯარათი, რომელსაც აწერია, მეგობრებო, DX setup, ანუ DirectX setup. ჩავრთოთ ეს, ასე ვთქვათ, პატარა გრაფა და ვაჭიროთ ES relax. ამის შემდგომ შეგვიძლია უბრალოდ გავთიშოთ ფოლდერიც, აქ მოვნიშნოთ სალიცენზიო მოთხოვნებზე დათანხმების გრაფა და ვაჭიროთ next, შემდგომ ისევ next, დავველოდოთ რამოდენიმე წამი. ამ მომენტში DirectX-ი ამოწმებს, მეგობრებო, კომპიუტერს განახლების ფუნქციაზე, რის შედეგადაც დააყენებს ამ პროგრამას და ჩვენ შეგვეძლება უკვე გამოვიყენოთ ეს პროგრამა ჩვენთვის სასურველი მიზნებისათვის. ამ ყველაფერში კი შეიძლება პროგრამამ დახარჯოს რამოდენიმე წუთი, ეს თვითონ მენიუშიც კი წერია. აი აქ წერია, მეგობრებო, ეს, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომ ეს პროცესი შეიძლება გაიწელოს რამოდენიმე წუთის ხანგრძლივობით. როგორც ხედავთ, პროგრამის ინსტალაცია უკვე მიმდინარეობს, საგრძნობლად დიდი ფაილების რაოდენობა უკვე დაყენდა ჩვენს კომპიუტერზე, დაახლოებით 70%-ამდე არის, მეგობრებო, შევსებული, თუ ვივარაუდებთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ჩვენი პროცენტულობიდან გამომდინარე, ვინაიდან და რადგანაც უშუალოდ ცალკე გამოჩენილი პროცენტების მაჩვენებელი არ გააჩნია ამ ინსტალატორს.
ესეც ასე, როგორც ხედავთ, ოფიციალურად მორჩა ეგრეთ წოდებული DirectX-ის დაყენების პროცესი. დავაჭიროთ finish, შემდგომ უკვე გადავტვირთოთ მეგობრებო ჩვენი კომპიუტერი და ხელახლა ჩატვირთვის შემდგომ და დესკტოპის გამოჩენის შემდგომ უკვე შეგვიძლია ნებისმიერი იმ დავალების შესრულება, რომლის შესრულება ჩვენ წინა შემთხვევაში არ შეგვეძლო, ვინაიდან და რადგანაც დავალების შესრულების დროს ვარდებოდა ეგრეთ წოდებული გამაფრთხილებელი ფანჯარა და ეს ფანჯარა გვეუბნებოდა, რომ ჩვენ გვჭირდებოდა DirectX-ის მხარდაჭერა. ეხლა კი უკვე გაგვაჩნია ეს მხარდაჭერა და შეგვიძლია ნებისმიერი ჩვენთვის ასრულებელი დავალება შევასრულოთ, ვითამაშოთ იგივე კომპიუტერული თამაშები ან შევასრულოთ სხვადასხვა სახის გრაფიკული დავალებები. დღეისაც კი სულ ეს იყო. ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთაგან გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენი შეკითხვები შეგიძლიათ დაწეროთ YouTube-ის კომენტარებში, ასევე შეგიძლიათ მომწეროთ ჩემ Skype-ზე, რომლის მისამართიც არის misho1207 და ასევე შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ჩემს Facebook-ზე, რომლის ლინკიც მითითებულია YouTube-ის ლინკებში. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობა ყურადღებისათვის.